Hi guys, დღეს უნდა გაჩვენოთ ამ ვიდეოში იაპონური შედევრების ის მაგალითი, რომელიც რატომღაც ყველამ დაივიწყა. Უფრო რეალურად რომ აღვიქვათ ეს ყველაფერი, თუ რამხელა ტკივილზე მინდა ვისაუბრო, მოდით წარმოვიდგინოთ ესეთი სცენარი. გვაქვს ფული, გვინდა ისეთი მანქანის შეძენა, რომელიც ყურადღებას მიიქცევს. იქნება fun to drive car, ანუ სასიამოვნო სატარებელი იქნება. ყოველდღიურობაშიც გამოვიყენებთ და თან ვიფლექსავებთ კიდეც. ვაჟაზე რომ გაივლი, ყველამ რომ შემოგხედოს, იმიტომ რომ ერთ-ერთი განსაკუთრებული და გამორჩეული მანქანა გინდა, რაც კი თბილისში, საქართველოში დადის. ამ ყველაფრის გათვალისწინებით დარწმუნებული ვარ, რომ თითოეულ ჩვენთაგანს, ავტომოყვარულებს, მანქანის ყიდვის დროს გვაქვს რაღაც ჩვენი, ასე ვთქვათ, პუნქტები, ხო? რამდენი მანქანაა, სადაც ყველაფერი ერთად შეიძლება რომ იპოვო. სრულყოფილი არავინ არის, ხო არის ესეთი გამონათქვამი, მაგრამ მე გაჩვენებთ ისეთ ქმნილებას, რომელიც ნამდვილად სრულყოფილი იყო თავის დროს. ამ ყველაფერზე ფიქრის დროს დარწმუნებული ვარ, რომ არავის არ ახსენდება, რომ სოფლიოში, პლანეტაზე, დედამიწაზე არსებობს MR2. JP. როგორ მოგეწონათ ღარიბი კაცის ფერარი. ეს ნიკნეიმის დაიმსახურა იმის გამო, რომ საკმაოდ affordable და ხელმისაწვდომი ფასი ჰქონდა და ვიზუალიც საკმაოდ თვალშისაცემი. არც ახლა დაგიჩნდებათ ცვირი, ამიტომ ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ თუ თქვენი გულები და დიდი იმედი მაქვს, რომ თუ აქ არ იქნება და აუცილებლად დაიპყრობს თქვენს გულებს MR2, არც ახლა დაგიჩნდებათ ცვირი. დავიწყოთ იქედან თუ რას ნიშნავს MR2 და როგორ იშიფრება ეს აბრევიატურა. M midship air runabout და 2 ანუ ორადგილიანი two-seater. როდესაც აიკო იოშიდამ პროტოტიპზე მუშაობა დაიწყო, MR2-ის პროტოტიპზე მუშაობა დაიწყო, იდეა ამ მანქანის შექმნის იყო ის, რომ აიკოს უნდა შეიქმნა რაღაც განსხვავებული, იკონური, სპორტული, იაპონელებისთვის დამახასიათებელი პატარა, ხელმისაწვდომი და ძალიან დიდი სულისკვეთებით და დიდი ენერგეტიკით შეუდგა ამ ყველაფრის კეთებას. შემოქმედობითობის პიკი რო ჰქონდა იოშიდას, ძრავი აიღო და გადაიტანა უკან, კუზავ დააპატარავა და ეცადა, რომ ყველა თავისუფალი ადგილი, რაც კი სადმე დარჩებოდა, ფუნქციურად დაეტვირთა. ეგზოტიკური ვიზუალიც დაგეგმა და ის მთავარი პრიორიტეტებიც დაალაგა, თუ რა უნდა მიიღო მძღოლს, მფლობელს MR2-ისგან. ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი იყო ის, რომ MR2-ისგან მფლობელს უნდა მიიღო მაქსიმალური ბედნიერება, ენდორფინები. უნდა ყოფილიყო ისეთივე სახალისო სატარებელი, როგორც იყო მია და ანზი. მეორე პრიორიტეტი იყო ის, რომ ადვილად ჩასანახი მანქანა უნდა ყოფილიყო, reliable car, მოხუვის კუთხე უნდა ქონოდა საკმაოდ კარგი და რა თქმა უნდა ვიზუალი, რომელიც ნამდვილად გამოვიდა. ასე შეიქმნა პროტოტიპი, რომელიც გაიტესტა Willow Springs-ზე ძალიან საინტერესო ადამიანის მიერ. ეს საინტერესო ადამიანი არის ფორმულა 1-ის მძღოლი, იყო ფორმულა 1-ის მძღოლი, დენ გარნი. დენ გარნის რომ ახსენებ, აუცილებლად უნდა აღვნიშნო ის მომენტიც, რომ
ადამიანს კარიერული მიღწევების გარდა აქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ჰაილაითი, რაც ავტოსპორტს ასე ვთქვათ დაუტოვა. შეჯიბრში გამარჯვების შემდეგ, პოდიუმზე რო ადიხართ, პირველი, მეორე, მესამე ადგილი და მე შამპანურს რო იღებთ, ხსნით და ამ შამპანურით ერთმანეთს რო წუწავთ. ეს ყველაფერი ზუსტად ამ ადამიანმა გააკეთა პირველად და დანერგა გამარჯვების აღსანიშნავი ეს ტრადიცია, რომელიც დღემდე უცხოელად მოდის. 13 წლის ნიკუშებთან ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ საბოლოო ჯამში შეიქმნა სუპრაზე სწრაფი MR2. ამ რაღაცების გათვალისწინებით, რაც ვქვი, რატომღაც არავის არ ახსოვს MR2-ის არსებობა. და ჩემი აზრით ეს არის კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მომაკვდინებელი ცოდვა. იმ ადამიანებს მაინც უნდა გახსოვდეთ, 90-იანებში რო დაიბადეთ და გრან ტურისმოს რო თამაშობდით. აუცილებლად უნდა გახსოვდეთ, აფასებდეთ, გიყვარდეთ და ერთ-ერთი სასურველი, თქვენთვის სასურველი ავტომობილი უნდა იყოს. რაც შეეხება ამ კონკრეტულ მოდელს, მე და ეს კონკრეტული მანქანა, ეხლა რასაც ვეხები, თანატოლები ვართ. 1991 წლის მოდელია, ეგრეთ წოდებული MR2-ების მეორე თაობა, რომელიც იმაზე მეტად დახვეწილი იყო, ვიდრე პირველი თაობა. 10 წლის განმავლობაში იყო წარმოებაში და გაყიდვაში ეს მოდელი და წარმოიდგინეთ, რომ ამ 10 წლის განმავლობაში რაღაც მნიშვნელოვანი და ძირეული არაფერი არ შეცვლილა. ერთადერთი, რაც შეიცვალა, იყო დაკიდების სისტემა და საბურავები. და გეტყვით რატომ. იქიდან გამომდინარე, რომ ეს ავტომობილი არის mid-engine-ის ტიპის წარა, მაღალი სიჩქარით მოსახლეში შესვლის დროს თუ გაზის პედალს არასწორ მომენტში ავუშვებთ ფეხს, ან მოსახლეში ასევე მაღალი სიჩქარით შესვლის დროს რატომღაც გაურკვეველი მიზეზით გამოვიყენებთ ტორმუსს, მანქანის უკანა ნაწილი აუცილებლად აღმოჩნდებოდა წინ. ამ ყველაფრის გამო იყო ძალიან დიდი უკმაყოფილება MR2-ის მფლობელების მხრიდან. Toyotas ბრალდებოდა მანქანის გაუმართავობა. იდეაში და წესით ამ სიტუაციამ უნდა გაგახსენოთ ერთი ესეთი ფაქტი. იმას არ გაგონებთ, რომ BMW ტრაქს იქნებს. ანუ აქაც ხო BMW-ს ბრალდება და არა იმას, რომ მძღოლს მაგალითად არ აქვს ის სკილები, რომ მოსახლეში სწრაფად შევიდეს ისე, რომ BMW ტრაკი არ გაუქნიოს. ხო გავს ეს ორი რაღაც ერთმანეთს, ხო. რა ქნა ამ დროს Toyota-მ? გადააკეთა დაკიდების სისტემა, შეცვალა საბურავები და გააკეთა კომენტარები იმ მძღოლებისთვის, რომლებსაც ეს შესაბამისი პრეტენზიები ჰქონდათ. მოკლედ შეუთვალა, რომ ეს ცვლილებები განხორციელდა იმ მძღოლებისთვის, რომლებსაც ისეთი რეფლექსები არ ჰქონდათ მანქანის მართვის დროს, როგორც შეიძლება ჰქონოდა ფორმულა 1-ის მძღოლს, იმიტომ რომ მოსახლეში საჭირო სიჩქარით შესვლა და მოსახლეში ტორმუზის არხმარება, ეს ყველაფერი ხო სკილებს მოითხოვს. საბოლოო ჯამში Toyotas კომენტარი იყო სოფისტიკური შარჟი, ირონია და უფრო გასაგებიანზე რომ ვთქვათ, მოდი ჯერ ტარება ისწავლეთ და შემდეგ გაუმართავება დააბრალეთ ავტომობილს. ამის მე არ ვიძახი Toyota-მ, თქვა მე არაფერი დამოუკიდებლად. კაზატოში არინა არის მეორე თაობის MR2-ის მთავარი ინჟინერი, რომელმაც თქვა, რომ ეს მოდელი მეორე თაობა არის თავისუფლების სრულყოფილი გამოხატულება. ყველაზე დახვეწილი დიზაინით, დახვეწილი აეროდინამიკით და საერთოდაც დახვეწილი ყველაფრით. სანამ ძრავზე გადავალ და გაჩვენებთ რა ხდება ანდერდეხულად, მინდა რომ ეს პროცესი ერთად გავიაროთ, ანუ ძრავის ხუდის ახდის პროცესი. არასტანდარტული ხელის მოძრაობები უნდა გავაკეთო, აი ეს უნდა გადავწყვეტ მძღოლის უკან, სავარცხლის უკან ღილაკს, რომელსაც უბრალოდ გამოწევ და
ხუდი აიხდება. Voila. სანამ ძრავს ავხდი, მინდა რომ ყურადღება მიაქციოთ აი ამ ორ ულამაზეს ვენტს დეტალს, რომელიც სპორტულობას უფრო მეტად ანიჭებს კუზავს. ახლის პროცესი. ძრავი არის საშინლად გაცხელებული. პლუს ხუდი, აი ეს რაც ახლა მე ხელით მიჭირავს, არის მძიმე. ესე იგი, რა ხდება ძრავში? 3S-GTE გვაქვს ძრავი. რაც ნიშნავს იმას, რომ ერთი ცალი ტურბო გვაქვს აი აქ. არ ვიცი რამდენად ხედავთ, მაგრამ მინდა რომ გაჩვენოთ. ეს არის Toyota CT26. მოკლედ, აქ დავასრულოთ ძრავზე საუბარი. რებით. წვალობ იმისთვის, რომ ხუდი დაგხურო, მე პატრონებს შემოთავაზა, რომ უბრალოდ აწია და დაახეთქეო და მოდი ვცადოთ. Now. გადავიდეთ ბოდიზე და სანამ ბოდის განხილვას დავიწყებთ და დაგათვალიერებინებთ რა დეტალები გვაქვს, მინდა რომ ფერს მიაქციოთ ყურადღება. აი, ფლეშს გამოვიყენებ, იმიტომ რომ უკეთესად ჩანს ზუსტად რა ხდება საღებავში. ბოდიზე საუბრის დროს ძალიან ძნელია არჩიო ის კუთხე, თუ საიდან და დაიწყო ზოგადად ბოდის განხილვა. მოდი დავიწყოთ უკიდან. ულამაზესი სპოილერი გვაქვს. ძრავის ხუდი არის ერთ-ერთი გამორჩეული ნაწილი, რაც ძალიან იკონური და სახასიათოა MR2-ისთვის. ეს კონკრეტული მოდელი არის wide body kit-ზე. 18 ინჩიანი ულამაზესი იაპონური race დისკები გვაქვს, რა თქმა უნდა ორიგინალი. ვენტი იმისთვის, რომ ძრავი გაგრილდეს, ძრავზე არის ერთი ესეთი მომენტი, იმის გამო, რომ ძრავი უჰაერობას განიცდის, ორივე გვერდზე აქვს ესეთი ვინტები, აი ესეთი ვენტები ზუსტად იმისთვის, რომ ჰაერი აიღოს და ძრავი გაგრილდეს. თუმცა ზოგჯერ თუ მე პატრონი გადაწყვეტს, რომ ეს ვენტები არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ძრავმა გაგრილება მოახერხოს, სკუპი არსებობს კიდე, რომელსაც აი აქ აყენებენ, გაჩვენებთ ფოტოში, აქ აყენებენ და უფრო მეტი ჰაერის ნაკადი ჩადის იმისთვის, რომ ძრავი გაგრილდეს. კიდევ მინდა რომ აი ამის გეომეტრიას დააკვირდეთ, ამ გვერდის. იმდენად გამოწეული არის აი აქ გვერდიდან რო შევხედოთ, რომ თითქმის 90 გრადუსიან კუთხესაც კი ქმნის. აი ეს დეტალი არის ულამაზესი. რა თქმა უნდა, როდესაც ამ მოდელის არსებობაზე ვლაპარაკობ და ვსაუბრობ, აუცილებლად აი ეს pop-up-ები არ უნდა დაგვაუსწროს, იმიტომ რომ ეს არის ის ელემენტი, რასაც ზუსტად 80-იანების და 90-იანების ვაიბი მოაქვს. ზოგადად, როდესაც ძრავი ავტომობილს უკან აქვს ხოლმე, შესაბამისად საბარგული გადმოდის წინ. რა ხდება ამ შემთხვევაში MR2-ში? სივსე გვაქვს, აუცილებლად გვაქვს თავისუფალი სივსე, შეგვიძლია რაღაცები მოვათავსოთ, თუმცა ეს არ არის ის საბარგული, რაც ამ მანქანას რეალურად გააჩნია. იაპონელებს ადგილიც მოუშვათ იმისთვის, რომ საბარგულიც უკან გადაეტანათ. ერთი თავისუფალი ადგილი, თავისუფალი სივრცე აქ გვაქვს, მეორედ ეს არის წინა საბარგულის, წინა სივრცის, მოკლედ ასახდელი ხუდი, აქედან გამოწვევთ აიხდება და ეს არის უკან საბარგულის ხუდის გასახსნელი. აქედან ხსნით უკანა საბარგულს. მოკლედ საბარგული არის საკმაოდ გრძელი და ღრმა. რამდენად განიერი ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ აუცილებლად ჩავატევთ სამგზავრო ჩემოდანს. ცხენის თავის ჩაეტევა, პროდუქტიც, კიდე რა ჩავტიოთ. ძალიან კარგი სივრცეა. ძალიან. იმდენად კარგი, რომ შურს იმის, რომ ძრავიც უკან არის, საბარგულიც უკან არის და მე მიატაში ჩემს სამგზავრო ჩანთას უკან საბარგულში ვერ ვდებ. T-top, Targa. ყველას ძალიან გვიყვარს, მეც ძალიან მიყვარს. Targas მაინც თავისებური სხვანაირი ვაიბი აქვს. მოკლედ, გადავაქციოთ MR2. კარგად და ავხატოთ. ერთი და ესეც მეორე. როგორ გავიწყდებათ ამ მანქანის არსებობა, ხალხო?
არ გჭირდება. უბრალოდ დამატებით გვაქვს. გადავაწოდებ ჩემს საყვარელ ხათიას. რა ხდება შიგნით? დაშბორდი განვეხილოთ, მოდი. წყლის ტემპერატურა, ძალიან შენი ყველაფერი ვიცით, ბენზინი და ეს რაც აუცილებლად უნდა გვიხარდეს, როდესაც ამას ხედავ. იმიტომ რომ გვახსენებს უკან გვაქვს ტურბო. საჭა შეცვლილია, ამიტომ სიგნალი არ გვაქვს შუაგულში, სამაგიეროდ გვაქვს აი აქ. მეტი აქ საინტერესო არაფერი არ არის. სავარსლების უკან კიდევ გვიჩნდება დამატებითი სივრცე, სადაც შეგიძლია რაღაც დადო, არ ვიცი, ორივე მხარეს, ანუ მძღოლის მხარესაც და მგზავრის მხარესაც. გადავიდეთ უკვე მგზავრის მხარეს და შევამოწმოთ, რამდენად კომფორტული არის მგზავრისთვის გვერდით ჭრობა. ზიხარ საკმაოდ დაბლა, თითქმის იატაკზე. საკმაოდ დიდი სივრცე გაქვს მგზავრისთვის და იმისთვის, რომ შენი მგზავრი კომფორტულად იჯდეს, თუნდაც დიდ დისტანციაზე მოგზაურობის დროს, ანუ ფეხი არ გეხლება. ბეჭები გაქვს კარგად დაფიქსირებული ისე, რომ დაღლილობას ვერ იგრძნობ და მოკლედ ძალიან კომფორტულია. კიდევ ერთი სათავსო გვაქვს, კიდევ ერთი გლავბოქსი. ესეთი, საკმაოდ დიდი ტევადობით სხვათა შორის. და აქაც side pocket-ები, ასე ვთქვათ, გვერდითა ჯიბეები გვაქვს. ინტერიერი ძალიან მომეწონა. საკმაოდ ისეთი გემრიელი, გამოსაყენებელი სივრცეებია, თუმცა არ გვაქვს cup holder-ები. სამაგიეროდ MX5-ზე მეტი სივრცე გვაქვს და S2000-ზე მეტი სივრცე გვაქვს. ეს ყველაფერი რა შევაჯამოთ, რაზეც ვისაუბრე ამ ვიდეოში. ბევრი რაღაც გვაქვს ერთ მანქანაში. ბევრი არა, ალბათ ყველაფერი, რაც გვინდა. pop-up-ები არის, აეროდინამიკა არის, საკიდების სისტემა არის, მოხვების კუთხე არის, Targa არის, თითო იგივე. Under the hood turbo გვაქვს, ეგზოტიკური ვიზუალი გვაქვს, ყოველდღიური მანქანაც არის, ტრაკზე გასართობი მანქანაც არის, ისეთი მანქანაც არის ქალაქში გვერდზე, შუქნიშანზე, გზავრის სავარცხლიდან გოგონა შემოგციცინებს ძალიან ფართოდ გახველი თვალებით და უსიტყვოდ კომპლიმენტს რო გეუბნება, მოკლედ ეგეც არის. ეს ყველაფერი თუ საკმარისი არ არის, მოდი კიდე ერთ პატარა პუნქტსაც დავამატებ იაპონური მანქანების მოყვარულებისთვის. MR2 არის პირველი იაპონური მანქანა, რომელიც გამოვიდა mid-engine ძარით. MR2-ების ეპოქა დასრულდა და Toyota-ს რატომღაც ეგზისტენციალური კრიზისი დაეწყო. დაიწყეს ისეთი შეცდომების წარმოება, რომელსაც ჩვენს ქალაქში და ზოგადად მსოფლიო ბაზარზე ძალიან დიდი გაყიდვები მოყვა. და ამ შეცდომის სახელი ყველასთვის ნაცნობი არის. ეს არის პრიუსი. 2012 წელს კი დაუბრუნდა სპორტული ხასიათის ავტომობილების წარმოებას GT86-ის სახით, მაგრამ Supra-ს, MR2-ის და i86-ის წარმოების შემდეგ არ შეიძლება, რომ ისეთ მანქანას უშვებდნენ, როგორც არის პრიუსი. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის შენი იმიჯის, ასე ვთქვათ, შელახვა. მაგრამ გვესმის მარკეტინგი, გვესმის რომ მსოფლიო კრიზისი იყო, გვესმის რომ გაყიდვებში, ასე ვთქვათ, ამოქაჩვა ჭირდებოდა კომპანიას და ასე შემდეგ. მოკლედ, რაც არის და როგორც არის.